თანამოაზრეების გაჩენა არის დროს არ არის საშიში. Თუ ვინმე ორი წლის შემდეგ გააცნობიერა ის, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ ქვეყანა იმართება კულუარებიდან. Არის ღრმა პოლიტიკური კრიზისი, ქვეყანამ გადაუხვია ევროპული კურსიდან. ასეთი თანამოაზრეების გაჩენა არის მხოლოდ და მხოლოდ სასიამოვნო, ჩემი აზრით. რაც შეეხება სხვადასხვა მოსაზრებებს, თეორიებს, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ამ ორი წლის განმავლობაში დაამტკიცა ძალიან მყარად, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი ყველაზე ორგანიზებული პოლიტიკური ძალა ამ ქვეყანაში. ჩვენ არანაირი რყევები ცხადია არ გვემუქრება. რაც შეეხება ოპოზიციას და ხელისუფლებას, გადაწყვეტილებას, ვინ იყოს ოპოზიცია, ვინ იყოს ხელისუფლება, იღებს ამომრჩეველი და ამ ამომრჩეველებიდან ყველა მეოთხემ ბოლო არჩევნებში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას დაუჭირა მხარი.